თბილისში 1864 წელს ჩამოვედით მე და ჩემი მეუღლე. ჩემს ქართულ მეგობარს გავანდეთ ჩემი ბიზნეს იდეა. Გუთხარი რომ პირველი ლუდის ქარხნის დაარსებას ვაპირებდი საქართველოში. მეგობარმა გადაწყვეტილება მომიცვალა. 1891 წელს დაარსა პირველი ლუდის ქარხანა თბილისში. იქ მომუშავე გერმანელები და ქართველები აღდასებას ვერ ფარავდნენ. მე და ჩემო მეუღლემ გადავწყვეტეთ საქართველო მოგვენახულებინა და ყაზბეგში გავემგზავრეთ. თოფის ხმა გაისმა. ცხენები დაფრთხნენ. უცნობმა ქართველმა გადაგვარჩინა. სამადლობელი არაფერია. მოგვიანებით თავისთან მიგვიპატიჟა და გაგვიმასპინძლდა. იქ გავსინჯე ქართული მთის ლუდი. მთის ტრადიცია ქალაქში ჩამოვიტანე და ასე დაარსდა პირველი ქართული საუკეთესო ლუდი. მიაქვარ. მე პირველმა ჩამოვასხი და პირველმა გამოუშვი ქართული ლუდი. მე ვარ პირველი. ლუდი ვეცელი. პირველი ქართული ლუდი ყაზბეგისგან.